მუზეუმები საერთაშორისო კვირეულის ფარგლებში გამართული აქტივობა, რომელიც სამხატვრო სკოლის აღსაზრდელთა მონაწილეობით გაიმართა. დავით კაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეამ ლევან გორიტაძის სამხატვრო სკოლას უმასპინძლა. აღსაზრდელებმა გლობალური დათბობის თემაზე ადგილზე საერთო კომპოზიციები შექმნეს. ღონისძიების ყველა მონაწილეს წახალისების მიზნით სამახსოვრო სიგელი გადაეცა. Საინტერესო აქტივობა იმართება დღეს დავით კაკაბაძის სახელობის ხუთაის სახვითი ხელოვნების გალერეაში. როგორც მოგეხსენება, 18 მაისს გაიხსნა საერთაშორისო მუზეუმების კვირეული და ყოველ დღე თითქმის დატვირთული გრაფიკით მუშაობს გალერეა. მოდიან მოსწავლე ახალგაზრდები და თავიანთი პროგრამით გალერეის სივრცეში ახორციელებენ სხვადასხვა აქტივობებს და მათ შორის არის დღევანდელი აქციაც, ასე ვთქვათ, რომელიც ეძღვნება დედამიწის უსაფრთხოების საკითხს, გლობალურ დათბობას. Да, ამ თემაზე ისინი საერთო კომპოზიციაზე მუშაობენ. დღეს სამხატვრო გალერეაში ვხვდავ დედამიწასთან დაკავშირებით ნამუშევრებს და მე დაახლოებით 3 წელია დავდივარ და ძალიან მიყვარს ხატვა.